მოგესალმებით Live Press-ის სტუდიიდან. დღეს ჩვენ საბჭოთა რეპრესიებზე საუბრობთ. დღევანდელ გადაცემაში ჟურნალისტი მე ნინო თოლურეია გავუძღვები. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ და საუბრის თემად შევარჩიეთ სასულიერო პირები და ეკლესია სტალინური რეჟიმის პირისპირ. Როგორ შეეხო ეს რეპრესიები ეკლესიას და სასულიერო პირებს სამეგრელოს რეგიონში? ამ თემაზე საცაუბროდ ჩვენ მოვიწვიეთ ჩოულწუს მუზეუმის დირექტორის მომადგილე და ისტორიკოსი ბატონი ზაურ ჯალაღონი. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონ ზაურ, საბჭოთა რეპრესიები სამეგრელოში და არა მხოლოდ მთლიან საქართველოში იწვნია არაერთმა ოჯახმა. ბუნებრივია, ეკლესიაც ვერ დარჩებოდა ამ პროცესების მიღმა. მცირე ექსკურსი რომ შემოგთავაზოთ თავდაპირველად, როგორ შეეხო და როგორ აისახა ეს ყველაფერი ჩვენს რეგიონზე. დიახ, ეკლესია ერთ-ერთი წამყვანი ის იყო საქართველოს პერიოდი საქართველოს, ასე ვთქვათ, და სამეგრელოშიც წამყვანი ფენა საეკლესიო პირები. ეკლესია ასეთ პირობებში იყო, რომ 900-იან წლებისათვის დაახლოებით ყოველ 500 კაცზე სოფელში მოდიოდა ერთი ეკლესია. 500 კაცზე ერთი ეკლესია, ეს იყო შტატის ეკლესიები, სასახლის ეკლესიები სამეგრელოში, სასახლის ეკლესიები, შტატის ეკლესიები და უშტატ ეკლესიები. ეს საკითხი შედარებით მოწესრიგებული იყო იმდროინდელი ხელისუფლების მიერ. შედარებისათვის ვიტყვი, რომ სარგებლობის შემთხვევით და იმ პერიოდის აღზრდილი საზოგადოება, რომელმაც შექმნეს საქართველოს პირველი რესპუბლიკა 18-20 წლების 21 წლების რესპუბლიკა, დღევანდელთან შედარებით აი საზოგადოება პატიჟდა უფრო მაღალი, ესე იგი, დონის იყო, როგორც სულიერების, ზნეობრივი მხრივ და ყოველმხრივ. მათ 3 წლის განმავლობაში ამ საზოგადოებამ შეძლო ისეთი რეფორმების გატარება, ზოგიერთ პარამეტრებში ევროპის ქვეყნებსაც კი გაუსწრო. ეს იყო სასულიერო პირების მოღვაწეობის შედეგი. რევოლუციის შემდეგ, თუმცა რევოლუციამდე 900-იან წლების ქართულ პრესას თუ გადავხედავთ, უკვე იგრძნობა ანტირელიგიური განწყობილება. բայց ინტელიგენციის მცირე ნაწილს აქვს ანტირელიგიური განწყობილება და ქართულ პრესაში ჩნდება 900-იან წლებში ეკლესიის საწინააღმდეგო წერილები, ოღონდ მცირე დოზით. შუა რეპრესიებზე რო გადავიდეთ, ახლა როდიდან იწყება ეს? უკვე რეპრესიები სამწუხაროდ იწყება, როგორც კი მოხდა გასაბჭოება და წითელი არმია რო შემოვიდა და პირველი ოკუპაცია რო მოხდა, უკვე აპრილის თვეში, 15 აპრილს დაახლოებით ერთი თვე გავიდა, დაახლოებით თქვა პირობითად და საბჭოთა რეჟიმმა გამოსცა დეკრეტი ნომერი 21 და ამით ამ დეკრეტის საფუძველზე ამ დეკრეტში დიდ მოითხოვა საეკლესიო ქონების გადაცემა სახელმწიფოსათვის და მდლებს ანაფორის გახდა და წვერის გაპარსვა მოსთხოვეს მდლებს. ეს რეპრესიები მაშინვე დაიწყო, როგორც კი საბჭოთა ხელისუფლება. მიზანი რა იყო, როგორ ვთქვათ ამ ყველაფერს? მიზანი იყო, რომ მათ უნდათ უბრალო მასის ჩამოყალიბება, მათ არ ჭირდებოდათ ანალიტიკური აზროვნების მქონე პიროვნებები და ჭირდებოდათ მასიური საზოგადოების ჩამოყალიბება, რომელიც სამართავად ადვილი იქნებოდა. ანუ ეკლესია იყო ესეთი ძალა, რომელსაც უნდა გავლენა, ხო, მაშინ ეკლესია იყო ერთ-ერთი ისეთი ძალა, რომელსაც ჰქონდა დიდი გავლენა და რომელიც ზრდიდა ადამიანის პიროვნებად აყალიბებდა, ესე იგი უნითარებდა სულს, რომ ადამიანს აქვს სხეულის და სულის და მაღალ განვითარებული და ეს ადამიანები საბჭოთა ხელისუფლებას ნაკლებად ჭირდებოდა. 22 წლიდან დაიწყო ეკლესიების დაკეტვა. ეკლესიებს ჯერ სახელმწიფო მქონება ჩამართვა ეკლესიებს, მერე დაიწყეს მისი დაკეტვა და განსაკუთრებით 24 წლის აჯანყების შემდეგ მდლების დაპატიმრებები დაიწყეს, ეკლესიები კლებებად გადააკეთეს. სამეგრელოში მარტო 11 ეკლესია დატოვეს, ესე იგი, როგორც ხელოვნების ძეგლი. დანარჩენი ექვემდებარებოდა დანგრევას, სახურავის ხდიდნენ სახურავს და კლებებად ესე იგი გადააკეთეს. რატო შემორჩა და ეს 11 შეარჩიეს, რომ ეს იყო განსაკუთრებით როგორც კულტურის ძეგლი და ესე ბერგაბედეს, რომ არქიტექტურულად მნიშვნელოვანი და როგორც ისტორიული მემკვიდრეობის მქონე ძეგლი. მაშინ როცა სამეგრელოში 500-ზე და უფრო მეტი ეკლესიაც იყო. სად იყო ეს ეკლესიები? ახლა შეიძლება 11-ე ვერ ჩამოვთვალოთ, მაგრამ აი მაგალითად ზუგდიდში, ზუგდიდი დადიანების ცაიში, კორცხელი, წალენჯიხის ეკლესია, სენაკში, მენჯის მთვარანგრების ეკლესია, კალენდარიშვილების მარტვილის ეკლესია, ეს 11 ეკლესია, ოსინდალეს წმინდა გიორგის ეკლესია, ხო, ხობის ტაძარი, ხო, მაშინ როცა სამეგრელოში, როგორც თქვით, ყველა სოფელში
მცირე სოფელში ეკლესია იყო. თვითონ მოსახლეობა აშენებდა თავად სახელმწიფოც ეხმარებოდა ეკლესიის მშენებლობაში. არ იყო მცირე კოლონიანი სოფელი დარჩენილი, სადაც ეკლესია არ იყო. ან 11 ეკლესიაში, რომელიც დარჩა და რომელსაც არ შეეხო, ასე ვთქვათ, პირდაპირ ხელი ამ საბჭოთა რეპრესიების, იქ თუ იყო შესაძლებელი, ვთქვათ, ადამიანების შესულყო წირვალოცვა? მარტო მენჯის მთავარანგელოზის ეკლესიაში და ილორჩი ეს თუ ჩავთვლით სამეგრელოების ხო სამურზაყანოს ტერიტორიაზე მენჯის მთავარანგელოზის ეკლესიაში იყო ეს სრულდებოდა წირვალოცვა ეკლესია ხო მენჯში სრულდებოდა წირვალოცვა და დაუშვეს მაშინ თვითონ ეს გამონაკლისი იყო მენჯის მთავარანგელოზის ეკლესია ეს შოშანების სამანა იქ ასეთი ის არის ცნობა რომ 900-იან წლებში მენჯის მთავარანგელოზის ეკლესიას თავი შეაფარა სტალინმა მახარაძემ მათ გემი გაძარცვეს ფოსტის გემი ბათუმი მიდან რუსეთის მმართველი მომავალი დაიმარნენ ჯერ ზუგდიდში შემდეგ გადაიყვანეს ის სენაკში რამდენიმე თვე იმალებოდა იქ მენჯის ეკლესიაში იქ როგორც ასეთი ცნობა არის რომ საფრთხემ რომ გაიარა წავიდნენ ისინი და მარტო მადლობა გადაიხადა თურმე სტალინმა. მერე 22-ში და იმაში რომ მიადგნენ დანგრევისათვის, მაშინ წასვლისას უთხრა რომ თუ შეიძლება როდისმე გამოგადგეთო თქვენ და მაშინ არ დაიზაროთ. ალექსი პერი გადაცვლილი იყო 24-ში. ხო და იქავე ესე იგი იქავე რომ მონაზვნებს გაახსენდათ რომ სურათი რომ ნახეს იმაში გაზეთში გამოგახსენებული ეს სტალინი იყო და მის წერილი და ეს ეკლესია შენახული იქნა ამ მადლის შედეგად დაპატიმრებები მაშინვე დაიწყო 24-ში ახლა ერთ-ერთი ოჯახის იმას მაგალითზე მაგალითად კურს მასში წალე ჩხორო მარტული საზღვარზე არის სოფელი ნაფიჩხოვო კურსო ასეთი იქ მოღვაწეობდა დეკანოზი დიმიტრი ბერულავა ეს კაცი ჯერ ახუთში მოღვაწეობდა ხსნიდა სკოლებს ახუთში შემდეგ ნაფიჩხოვოში სკოლა დაარსა უფასო დაასწავლიდა გლეხის შვილებს და იმათაც ვისაც გადასახადის გადახდის სკოლა ფასიანი იყო მოიხსენებათ ვისაც გადასახადის გადახდის საშუალება არ ჰქონდა მათ ესე განთავისუფლებდა გადასახადისაგან ამასთან სოფელში ასენებდა ვას აშენებდა დაფნას და ცდილობდა გლეხები ეკონომიკურად მომაგრებული იყვნენ და მარტო სიმინდის იმენზე არ ყოფილიყვნენ. მას მოწერა ჰქონდა იაკობ გოგებაშვილთან, ურთიერთობა ჰქონდა იმდროინდელ პოლიტიკურ სახელმწიფო მოღვაწეებთან, მისი წერილები მწყემსში იბეჭდებოდა ხშირად და ესე იგი ზრუნავდა როგორც სულიერ განვითარებაზე, ასევე ეკონომიკურ მხარეზე, რომ მოსახლეობა ეკონომიკურადაც მომაგრებული იყო, გლეხობა მომაგრებული იყო და ეს ერთ-ერთი იშვიათი შემთხვევაა სასულიერო პირთაგან. ყოფილა ასეთი 9-7 წლები ის არის ასეთი არეულობის ხანა სამეგრელოში და იქ ალიხანო ავარსკის რაზმები გამოგზავნეს სამეგრელოში და ასეთი შემთხვევა იყო რომ სოფელში შემოვიდეს ძალა და უნდა გაეროსგან გლეხები ეს ხო სადამსჯელო ექსპედიცია იყო და დიმიტრი მივიდა მივიდა იმასთან რაზმის ხელმძღვანელობასთან და გააპროტესტეს და აიძულა რომ ხელი აიღო თან სამართლო იმაზე და სოფლის მამაკაცები გადაარჩინა გაროსგვას ამ სამართლოსა ისაჯა ამისთვის იმისთვის რომ გამოეყოლა ხო არა ეს აიძულა ხელისუფლება რომ იმაზე წასულიყო და იმაზე დათმობაზე 915 წელს იგი მოწამლეს ამბობენ რომ ეხლა როგორ არის მე გამოძიება არ ჩატარებულა მაგრამ მე ამ ისტორია ჩავიწერა ამის ის და ეხლა იმას ვერ დავასახელებ გვარდი ისინი ასახელებენ ადგილობრივი მოსახლეობა ერთ-ერთ რევოლუციონერს რომელიც 927-წელს კი დახვრიტეს ბოლშევიკებმა მაგრამ ბოლშევიკი იყო და ერთ-ერთი ცნობილი პიროვნება იყო ამიერკავკასიაში ფიქრობენ და ხელს ადებენ იმ პიროვნებას რომ მას ასეთი ის განწყობა რო ჰქონდა ხო მოწამლეს შემდეგ მის ოჯახის წევრებს რაბედი ეწიათ მისი ვაჟი გაბრიელი გაბო დააპატიმრეს 1922 წელს ის 1918-21 წლების საქართველოს რესპუბლიკის ერთ-ერთი ის იყო აქტიური პიროვნება იყო ამ სახელმწიფო ესერების პარტიიდან იყო სოხუმში მოღვაწეობდა ყაბარდო 1918-ში ყაბარდო ბალყარეთის შეიარაღებული ძალების ეხმარებოდა იარაღით მომარაგებაში სხალთის იმიდან გადაქონდათ იარაღი და ხო მე 20 წლებში ეხმარებოდა რუსების წინააღმდეგ ყაბარდო ბალყარეთის ხალხი ბრძოლას ხო
კრიმ შავხალოვი ასეთი იყო მოღვაწე იმაში სამხედრო პიროვნება ყავარდობა ყარეთში ის ჩამოიყვანა სოხუმში შემდეგ თბილისში და იარაღით მომარაგების საქმეს აგვარებდა თუმცა რუსებმა ის ამბოხება ჩაახშვეს ხო და 1922 წლიდან ეძებენ იმას დიმიტრის ვარს გაბრიელს გაბრიელი 23-ში აპატიმრებენ და 13 სექტემბერს დახვრიტეს თბილისში იყო საბჭოთა ხელისუფლების სასტიკი მოწინააღმდეგე. მისი მეორე დიმიტრის მეორე ვაჟი გიორგი ჟორა 1924 წლის აჯანყებაში მონაწილეობდა, ერთ-ერთი აქტიური პიროვნება იყო, პეტერბურგის უნივერსიტეტის სტუდენტი იყო, ჩამოსული იყო აქტიური იმაში საქართველოში. აჯანყების დამარცხების შემდეგ ცდილობდა გასვლას, რომ გასულიყო იმიდან, ამ სოფლიდან, გზაზე დააპატიმრეს, იცნეს, ესე იგი, მან იყო ბოლშევიკებმა, რა თქმა უნდა, ეს აჯანყების მონაწილე იყო და მარტივი გზაზე ხვანჭკირი არის ასეთი სოფელი, გაჭედილი, გოჭკადილი ქვია და იყო და იქ დახვრიტეს. დახვრიტა მოხდა შემზარავად, რომ სხვებთან ერთად რომ დახვრიტეს, პირველი სროლით გადარჩეს და ადგა და თქვა, რომ არ ვარ მკვდარი და ნუესრითო. ხო, ნუესრითო და დახვრიტეს და ხო, მე დაასაფლავეს და მატრო იყო მისი გამზრდელი, ოჯახში ყავდათ ქალი, რომი ობოლიის გოგო, რომელიც ოჯახმა აღზარდა, შემდეგ გათხოვდა და ოჯახის ის ამან შემოინახა საბუთები და სხვადასხვა დოკუმენტები და მატრო თქვა, ეს მატროს თუნდაც 60-იან წლებამდე შემონახული ჰქონდა თეთრი პერაკი, რომელიც ესო დახვრიტეს დროს ჟორას, ხო. ყავდათ ქალიშვილი ნადია, ის მეცნიერი იყო, დიმიტრი უზნაძესთან ხო და ამ ცნობილ პიროვნებასთან მოღვაწეობდა და 10 წელი გაატარა საპატიმროში 37-დან 57 წლამდე და მე საპატიმრო ციმბერის და ურალის ბანაკებში იყო საპატიმრო გამოსვლის შემდეგ ისე უზნაძესთან მოღვაწეობდა და ერთ-ერთი აქვს გამოქვეყნებული და გამოქვეყნებული შრომები ამ ოჯახიდან სამმა პიროვნებამ განიცადა რეპრესიები. კიდევ რამდენი სასურველი პირი შეიძლება სათითაოდ ხა ყველა ისტორია მოყოთ ახუთი და ასეთი სოფელი არის ახუთი ამჟამად ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტია მაშინ ზუგდიდის მაზრაში შედიოდა ეს დარაიონება არ იყო აქ ცხოვრობდა მდლები პაპასქირების ოჯახი დავით პაპასქირი ანტონ პაპასქირს ყავდა 4 ქალიშვილი ვაჟი ყავდა ამბერგის ადრე გარდაიცვალა და ერთ-ერთი იყო ლიდია და შემდეგ ამ ოჯახის სიძე გახდა ამბროსი კოხალაშვილი მღვდელი ერთ-ერთი ქალიშვილი მეუღლე და მაურას მეუღლე 38-ში დახვრიტეს. მასალები ინახება უშიშრობის არქივში და მე გავეცანი ამ მასალებს და იქ ამოვიწერე იქიდან. და იქ ანტონ პაპასქირს აღნიშნულია, რომ 1900 იმაზე ამბროს კოხალაშვილის რომ 1924 წლის აჯანყების აქტიური თანამგზნობია და მის მიერ ესე იგი დასმენები არის იქ 20-ში. შემდეგ 37-ში იჭერენ და ანტიკომუნისტური შეხედულებების გამო ხრეტენ, რომ როგორც არასაიმედო და საქართველოს დამოუკიდებლობის მომხრე პიროვნებას. იმ საბუთებში არის, რაც მოვიტანე მაშინ. ეს ლიდია ამ ოჯახის ქალიშვილი 1918 წელს ხდება თბილისის უნივერსიტეტის სტუდენტი და 19 წელს აგზავნიან იმ 60 სტუდენტთან ერთად, რომლებიც გაიგზავნა საზღვარგარეთ ევროპაში განათლების მისაღებად, მათთან ერთად აგზავნიან ლიდიას იმ დროინდელმა საქართველომ რომელიც გამოდიումებს აწარმოებდა თურქებთან, რუსებთან, სომხებთან გამონახა შესაძლებლობა რომ ფიქრობდნენ რომ ქვეყანაში ჭირდებოდა განათლებული ახალგაზრდობა და სახსრები გამონახა მათ საზღვრის გასაგზავნად. უმრავლესობამ გერმანია ერჩია და გერმანია ერჩია ლიდიამაც. გერმანიას ასეულებლად ეს ჯერ ბერლინში 2 წელი სწავლობდა, შემდეგ მოხდა სიზნელე ის რომ ბოლშევიკურმა მთავრობამ გასაბჭოების შემდეგ შეუწყვეტა დაფინანსება 6 თვის შემდეგ შეწყვეტა ამ სტუდენტების დაფინანსება და ისინი იძულებული გახდნენ თვითონ მოეძიათ საშუალება ალბათ ხო განათლებული
არა, იმიტომ რომ პოლიტიკური ორიენტაციის გამო და მოსთხოვეს რუსეთის ქვეშევრდომობის მიღება და იმ პირობით აძლევდნენ იმას დაფინანსებას და ვინც რუსეთის ქვეშევრდომობას უარს ამბობდა, მათ არ მისცეს, ხო. სილომან ხუნდაძის ქალიშვილი დაეხმარა მისი მეუღლე გაბელია და ის ინახავდა იმპერიერ პერიოდში მას. სოფრონ ბერულავა იმიდან კურზუდან ეს ბერულაების სამდელო ოჯახი იყო ასეთი კურზუში, დიმიტრი რო ვთქვით იმაზე, ეს მათი წინაპრების მღვდლები იყვნენ და სოფრომი 1927 ეს მღვდელი იყო კურზუში გოდოგანში ოჯახი ჰქონდა, ეს თეთრი მღვდელი იყო, შვილები ყავდა 1937 წელს დაიჭერეს და დახვრიტეს. დასაფლავებულია მარტვილის საკათედრო ტაძრის ეზოში გადმოცემით. მათ პირდაპირ მემკვიდრე არ დარჩენიათ და აღზარდეს შვილი ვასასი ასეთი ქალიშვილის სახლი და დარჩა მათი შთამომავლობა. ხო, ოფიციალური დოკუმენტი იმის დახვრეტაზე არ არსებობს. უბრალოდ ჩვენს მაყურებელს მინდა უთხრა ბატონ ზაური მუშაობს ამ მიმართულებით სამეგრელოს რეგიონში სასურველი პირების რეპრესიების თემაზე და ის უახლოეს მომავალში გეგმავს, რომ ეს ყველაფერი წიგნად გამოსცეს. რამდენს გახადეს ანაფორა, ესე ვთქვათ, მაშინ? ანაფორა ძალიან ბევრს. ასევლობით ანაფორა ძალიან გახადეს, ხო? და გაგრიჭეს ასეც და ცემატყება ასე. აი იყო შემთხვევა მაგალითად ჭოღაში, მდველი ტერენტი კვირკველია ჭოღაში მოღვაწეობდა, გარახაში ცხოვრობდა და რო არ გაიხადა ანაფორა და წერი რო არ გაიგრიჭა, ამიტომ ჭოღაში ცხენს მიაბეს და ჭოღის თვარაგვის ეკლესიიდან დღევანდელი ჩხოროწყუმდე დაახლოებით 7-8 კილომეტრია და თრებით მოიყვანა ჩხოროწყუში. ცხენზე მიმული და გაგრიჭეს ზალით მიაბეს იმასიდან ცაცხვრის ხე დგას, ახლას დგას ის ცაცხვრის ხე და ზალით ნახევარი წვერი გაგრიჭეს. მან ანაფორა არ გაიხადა, შემდგომაც წვერსაც ატარებდა და 60-იან წლებში აღესრულა. ეს ეკლესიებიდან გატანილი ნივთები სად მიდიოდა? ძალიან ბევრი დაიხურა, გადაკეთდა კლუბად, როგორც ახსენეთ, სად მიდიოდა ეს ყველაფერი? ძალიან მცირე ნაწილი მოხდა ზუგდიდის მუზეუმში. ძალიან მცირე ნაწილი, აი რომლის განსაკუთრებით ძვირფასი იყო, ხო და ეს ჭანდურიას ჭანდურიას მოღვაწეობი და ძალისხმევით მცირე ნაწილი დანარჩენი განადგურდა, სახლებში გაინაწილეს, მოსახლეობას დაურიგეს, სახლები და ეს ეკლესიები დაშალეს და სახლებმა დააგეს. ეხლა ხვდებით ასეთი იმას. გადააკეთეს ამ ხო? კი, არა, კვლევებად გადააკეთეს და ზოგიერთების წაიღეს და მოსახლეობასაც გაუნაწილეს სახლებად და შეასახლეს პიროვნებების შეასახლეს. რა დრო გავიდა და ეხლა სამწუხარო ის არის რომ შემდგომში იმ ხალხს, იმ შთამომავლობას, ვინც შესახლდა არის შემთხვევები რომ ეკლესიებში შესახლდა, ასე იყო ასეთი შემთხვევებიც. და ვინც სახლად გამოიყენა ის შენობების ნაწილი იქ სულ ავადმყოფობა და რაღაც სხვადასხვა ფსიქიკური გადახრები და მათი შთამომავლობა ძალიან ცუდ მდგომარეობაში მოხვდა, ხო? თუმცა როგორ მოხდა მე უკვე ამ ნივთების, რომელიც გაბნეული იყო ხო მთელი რეგიონის მასშტაბით, ამ ყველაფრის ამოღება დაბრუნება, ალბათ ძალიან ბევრი დაიკარგა ეს და რა თქმა უნდა დაიკარგა. გადარჩა ის, რომელიც მოხდა ზუგდიდის მუზეუმში. მარტო ეს. კი, და ნაწილი თბილისში, მაგრამ ძირითადად აკაკი ჭანტურიასზე. მეოხებით რაც მოხდა ზუგდიდის მუზეუმში ის გადარჩა ნაწილი ოჯახებშიც არის კი ისეს დღესაც ხვდებით ჩვენ ბარძიმიც არის ერთ-ერთ ოჯახში მაგ შემთხვევა რომ და ამბობს ის პიროვნება რომ დავაბრუნებ როცა ეკლესია ის ეკლესია აშენდებაო რომელიც დაანგრიეს. ამ მიმართულებით ვინ უნდა იმუშაოს ბატონო ზაურ ძალიან საინტერესოა ოჯახებში რაც არის შემონახული ამ ყველაფრის ამოღება რომ მოხდეს მუზეუმებში რომ განთავსდეს ან ეკლესიას დაუბრუნდეს ვინ უნდა იმუშაოს როგორ ვთქვათ ამაზე ჩემი აზრით ამათ ძალიან ბევრი ამოიღებ მაგრამ თვითონ აი შეგნების დონე როგორც ისინი ამბობენ ხაზ დავაბრუნება მაშინ როცა ეკლესია აშენდება არის ასეთი შემთხვევები ხდები და ბარძიმს ზარი ერთ-ერთ ოჯახში დავაბრუნება როცა ეკლესია აშენდებაო ესე იგი ამას რაღაც ძალით ვერ იზამ მაგრამ ისიც კარგია რომ ამას ამბობენ. კი ბატონო. აი ძალიან საინტერესოა იყვნენ თუ არა ესეთი სასულიერო პირები რომლებიც პირიქით საბჭოთა იმპერიალისტურ პოლიტიკას ემსახურებოდნენ მათ იდეოლოგიას ატარებდნენ ხალხში. ძალიან ნაკლები და ეგ ამაზე ამ საკითხზე არ არის სასურველი საუბარი მაგრამ თითქმის არ იყვნენ ერთადერთი დათმობა რასაც
აი თუ ვიტყვით იმაზე რომ ისინი რუსული მასწავლებლებად მუშაობდნენ სკოლაში მასწავლებლებად. აი თუ დადიხართ მაგალითად ოჯახებში თუ და თქვათ იქიდან თუ ყრებთ იგივე მოსახლეობის ამბობიდან ამ ისტორიებს, ანუ ეყრდნობით მარტო უშიშროების არქივს თუ არა, ძირითადად ოჯახებში, ახლა მე ოჯახებში დავდივარ და აი როგორც თქვით ალექსი კვარცხავა ზაგრძელული ქონდა ოჯახიდან გამოსვლა. Արձევი კი არ ქონდა თვითონ არ გამომიტო რომ მას გახდიდნენ იმას ტანსაცმელს და წვერს და სახლიდან არ გამოდიოდა და იქ ნათლავდა ხალხს. კი ასე. ალექსი კვარცხავა ჭგალში. ჭგალში, კი, ეს და 59 წელს გარდაიცვალა და იქ არის სასახლე. გარდაიცვალა ბუნებრივი სიკვდილით. კი, ბუნებრივი სიკვდილით სახლიდან არ როგორ ახერხებდა ამ ყველაფერს, ანუ მალულად თქვათ სახლიდან არ გამოდიოდა. ხო, მაგრამ და ეთყობა ადგილობრივ ხელისუფლებას თვალს ხუჭავდა. მაინც ეშინოდა ღმერთის ყველას ეშინია. უფლის. ხო და რაღაცნაირად ბატონო, ხო. თუ იყვნენ ესეთი ჩანერგელი სასულიერო პირები, აი მაგალითად, ვისაც პირიქით ჩააცვეს ანაფორა კი არ გაქვს. ამას ვერ ვიტყვით, ეს არ ვიცი, ამაზე ვერაფერს ვერ ვიტყვით, არ ამჯერა რომ იმ პერიოდში და საერთოდ ასეთი რო იყო. ზუგდიდში დავით ფიფია ბოლო პერიოდში მოღვაწეობდა, როცა გახანებული იყო. მამა დავითი. აი ბოლომდე. კი, აბა. ხო. აიმის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ის არის საბჭოთა პერიოდში იგორში მუშაობდა ზუგდიდში ნათლავდა და დავით ფიფია ეს უზარმაზარი პიროვნება. კი ბატონო, თქვენი ნაშრომი რა ეტაპზე ბატონ ზაურო მივაწოდოთ საზღვარგარეთ. შეძლებთ ვაგროვებთ მონაცემებს და ოჯახებში დარჩენილებს სხვადასხვა მემკვიდრე ოჯახებში მონაცემებს ნივთებს და გადმოცემებს და შვილებს და აი მათი სამამლების იმეთქენ მივყრებთ ინფორმაციებს. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი სტუმარი იყო ჩხოროწყუს მუზეუმის დირექტორის მოადგილე და ისტორიკოსი ბატონი ზაურ ჯალაღონია. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ საუბრობდით საბჭოთა რეპრესიებზე. დიდი მადლობა რომ გვიყურეთ. მომავალ შეხვედრამდე.